მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ასევე ნუგზარ ციკლაური ჩავთოთ ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრი ბატონ ნუგზარ, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ბატონ ნუგზარ, თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. კიდევ ერთხელ თქვენი ოპონენტები ამბობენ და აცხადებენ, რომ კოალიციის შეთავაზებით ნაციონალური მოძრაობა ცდილობს ამ მომრჩეველს ყოფილი მმართველი გუნდის ერთპიროვნული მმართველობის შიში გაუქარწყლოს. რეალურად კი კოალიცია მხოლოდ ფორმალობაა. ისმის ასეთი შეფასებები. რა არგუმენტები გაქვთ ამ მოსაზრების საპირწონედ? არა, რეალობა არის სრულიად სხვა. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტია, ვინც ახლა არის კოალიციაში, ადრე უთანაგრძნობდა ხელისუფლებას, მაგალითად ასეთი არის ლელო, ასეთი არის ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ახლა კოალიციის გარშემო იკრიბება. ამ ადამიანებმა მიიღეს საბოლოოდ გადაწყვეტილება, რომ ფუნდამენტური რისკები, რომელსაც წარმოშობს ქართული ოცნება ჩვენი ქვეყნისათვის, ქვეყნის განუვითარებლობა, უპერსპექტივობა, ყველა მოქალაქეს საქართველოსი უბიძგებს იქითკენ, რომ ეს ძალადობრივი რეჟიმი ერთიანი ძალებით იყოს შერყეული და ყველამ უთხრათ მას, რომ ეს ხელისუფლება არ არის მონარქია, რომელიც მათ აქვს და ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეინარჩუნებენ მხოლოდ ძალადობით ამ ხელისუფლებას ბოღმის და ზიზღის თესვით, როგორც ამას აკეთებენ ქართული ოცნების ლიდერები. ამიტომ პირიქით ყველა ვინც ერთიანდება ახლა აქ, სწორედ იმ ფუნდამენტური გამოწვევების წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არის და ამიტომ ყველა საუბარი, ყველა წარდგინება, რომელიც იყო ამ პოლიტიკური პარტიების ერთად, თუ დააკვირდებოდით, არც ერთი არ შეიცავს არც ზიზღის, არც თავდასხმის ენას, არც არანაირ აგრესიას. უბრალოდ ჩვენ გვინდა, რომ ის უკუსლა, ის დაღმასვლა, ის სრული იზოლაცია დასავლეთისგანაც და საქართველოს მოქალაქეების გაღატაკება ერთობლივი ძალებით შევაჩეროთ. ეს არის და ეს და განსხვავებით ხელისუფლებისგან, რომელიც აღარაფერზე აღარ ლაპარაკობს საერთოდ, გარდა იმისა, რომ თავს ესხმის პოლიტიკურ ოპონენტებს, ჟურნალისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს და პრაქტიკულად მთელი საქართველო გაიხადა მტრად. ბატონ ნუგზარ, განსხვავებული პოზიცია ჰქონდათ პირველი ტურის დროს ამბობდით და წინ ამბობდით, რომ მთავარი იყო რეფერენდუმი და აქცენტები წინასაარჩევნო პერიოდში არ კეთდებოდა ფაქტია იგივე გეგმებზე, დაპირებებსა და პროგრამებზე. ამბობდით, რომ თვითმმართველობის არჩევნები იყო ერთგვარი გზა ვადამდელ არჩევნებამდე. თუმცა დღეს ფაქტია, რომ მეორე ტურის წინ ოპოზიცია, მათ შორის თქვენ შეცვალეთ საარჩევნო კამპანიის შინაარსი და ამავდროულად სტრატეგია, ანუ დაიწყო მოსახლეობასთან შეხვედრები, კონკრეტული დაპირებების გაცემა, უკვე ამბობთ, რომ მოსახლეობას უნდა აუხსნათ თუ რას თავაზობთ, ნიშნავს ეს იმას, რომ პირველი ტურის სტრატეგიამ რეფერენდუმზე აქცენტმა, ანუ ამ შემთხვევაში არ იმუშავა და არ გაამართლა. არა, პირიქით, ჯერ ერთი კლავაც რეფერენდუმი კლავაც შეება ერთ-ერთ მთავარ გზავნილად, იმიტომ რომ ყველასათვის ცნობილია, რომ წართმეულია მთავარი სამოქალაქო და კონსტიტუციური უფლება ამ ქვეყანაში, არჩევანის უფლება, წინაარჩევნები გაყალბდა, არჩევნების ეს ტურიც გაყალბდა, მაგრამ გადის დრო და მიუხედავად აი ტოტალური ზეწოლის, შანტაჟის, მოსყიდვის ადამიანების, მაინც პრაქტიკულად ყველა დიდი ქალაქი საქართველოსი ქართულმა ოცნებამ წააგო. ქართული ოცნება ახლა არის მარცხის გზაზე და ამიტომ მეორე ტურების წინ და განსაკუთრებით მათ შემდეგ, რაც დაიწყო ეს კოალიციური შეხვედრები სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან, ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ უფრო მეტი გვეთქვა იმ გეგმების შესახებ. მანამ სანამ ეს შედეგი არ იქნებოდა და დიდ ქალაქებში ქართული ოცნება არ დამარცხდებოდა, ჩვენ აქცენტირება გავაკეთეთ იმაზე, რაზეც თქვენ საუბრობდით, რეფერენდუმზე, რომელიც ახლაც აქტუალური რჩება. თუმცა მეორე ტურისათვის ჩვენი სტრატეგია გახლავთ ის, რომ უფრო მეტი განმარტებები მივიცეთ ჩვენს მოქალაქეებს იმ თემებთან დაკავშირებით, რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი. კერძოდ, თუ ესენი ლაპარაკობენ, რომ არ არის სახსრები რაღაც კონკრეტული სფეროებისათვის, ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ ეს შესაძლებლობები რეალურად ქვეყანას აქვს. უბრალოდ ქვეყანაში არის ისეთი კორუფცია, მძარცველობის ისეთი მასშტაბი, რომ ეს შესაძლებლობები არ მიდის ხალხთან. თქვენ თვითონ განსაჯეთ, როდესაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრ მაჯაზე უკეთია $300,000 საათი და ასეთი საათი აქვს რამდენიმე და ეს არის რამდენიმე სოფლის ბიუჯეტი ერთად. ხო შეუძლებელი არის რომ ამ ქვეყანაში რამე განვითარდეს და ადამიანებამდე რაიმე სიკეთე. ბატონო ნუგზარ, კონკრეტულ მაგალითად ერთი
ერთ რამეს გეტყვით, კი ბატონო, და მოგისმენთ. 2012 წელს ყველას კარგად ახსოვს, რომ იმ უამრავ დაპირებასთან ერთად, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, ერთ-ერთი მთავარი დაპირება იყო 5 მილიონი ყველა ქართულ სოფელს. ეს დაპირება ცხადია არ შესულდა, არავითარი 5 მილიონი არავინ არ მისცა. მაგრამ აი ახლა 2021 წელს ქალაქ რუსთავში ქართული ოცნების მერობის მთავარი კანდიდატის უმთავრესი დაპირება გახლავთ ის, რომ 5 თეთრს მისცემს მოქალაქეებს, რომ ლიფტით გზავრობა იყოს უფასო. აი ეს არის ხა მართლა ტრაგიკული განსხვავება იმას შორის, რასაც პირდებოდა ქართული ოცნება 5 მილიონებს, რომ პირდებოდა ხალხს და აი ახლა ჩამოქვეითე 5 თეთრამდე. ბატონ ნუგზარ, კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში უნდა კითხოთ, გამარჯვების შემთხვევაში უკაცრავად ოპოზიციის ამოცანა რა იქნება? ანუ ოცნებასთან ერთად ადგილებზე მუშაობა კონკრეტულ საკითხებზე თუ კვლავ ბადამდელი არჩევნების მოთხოვნა? იცით რა, ერთი მეორეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს. ეს არის ევროპული პრაქტიკა, დემოკრატიული პრაქტიკა, საერთოდ რამდენიმე დონიანი ხელისუფლება, ადგილობრივი თვითმმართველობები, ცენტრალური ხელისუფლება, მათ შორის თანამშრომლობა, ეს არის ჩვეულებრივი რამ, ამიტომ პირდაპირ გითხრათ, იყო გამაოგნებელი საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებები, რომ იმ შემთხვევაში თუ ვიღაც იქნება არჩეული, ვთქვათ, ბათუმში, თელავში, რუსთავში, ქუთაისში ან რომელიმე ქალაქში, ამ შემთხვევაში რაღაცა მოხდება დრამატული კოლიზია ამას შორის. რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა და ხელისუფალი, რომელიც ამას ამბობს, რომ დაიწყება დაპირისპირება, პანიკა და ქაოსი, პირდაპირ გეუბნები, რომ მან საერთოდ არ იცის არსი ადგილობრივი თვითმმართველობის. ის პირდაპირ ამბობს, რომ უარს ამბობს დემოკრატიულ პრინციპებზე, რაც არაერთ გზის იქნა ვერბალურად აღიარებული თვით ამავე ხელისუფლების მიერ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ყველა ის ადამიანი, ვინც იქნება არჩეული სხვადასხვა ქალაქებში, ითანამშრომლებს ცენტრალურ ხელისუფლებასთან, უბრალოდ ქურდობა, მოპარვა, კორუფცია, რასაც ეხლა ქართული ოცნების მხრიდან ადგილი იქნება აღკვეთილი. ჩვენ ახლა ყველამ კარგად ვიცით, რომ მეტი არაფრით არ არიან დაკავებულები ადგილობრივი ლიდერები ქართული ოცნების, გარდა იმისა, რომ მოპარონ ხალხს, სხვადასხვა სახსრები. ეს არის ერთი საკითხი, მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ფუნდამენტურ გამოწვევად რჩება ის ამბავი, რომ ჩვენ არ გვაქვს არჩევანის უფლება რეალურად და ყველამ კარგად ვნახეთ, მე პირადადაც ვნახე, როგორ იხდიდნენ პირდაპირ ფულს იმაში, რომ მოესყიდათ გაღატაკებები მოქალაქეები. ჯერ თვითონ აღატაკებენ ამ ხალხს და მერე უკვე გაღარიბებულებს აძლევენ 100 ლარს, 200 ლარს და მათ ხმებს ყიდულობენ. ამიტომ ეს ორივე მიმართულება იქნება და მე პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამარჩევნების შედეგები გამოიწვევს რამდენიმე რამეს. ერთი იქნება ყველასთვის დანახვა იმისი, რომ არსებობს სხვა პოლიტიკური ძალაც ქვეყანაში, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი უჭერს ხარს, არსებობს კოალიცია, სხვადასხვა პარტიების, რომელთაც ასევე ხალხი უჭერს ხალხს და ეს ხალხისთვის იქნება სასიკეთო. ქართული ოცნება ერთპარტიულად მართავს ქვეყანას უკვე 9 წელია და ვერავინ მათი მხარდამჭერებიც კი ვერ ამბობენ, რომელ სფეროში არის რაიმე სახის წინსვლა, რაიმე სახის პროგრესი. ამიტომ ახლა უმჯობესი არის, რომ ეს ევროპული პრაქტიკა შემოვიდეს. ან თვითმმართველობის არჩევნებში თქვენი გამარჯვების შემთხვევაში ფიქრობთ, რომ რეალური კოალიციური მმართველობა არის შესაძლებელი და განხორციელდება? დიახ, მე ვფიქრობ, რომ არის რეალური კოალიციური მმართველობა შესაძლებელი, ასევე აუცილებლად უნდა დაინიშნოს პარლამენტის არჩევნები, იმიტომ რომ პარლამენტი არის გაყალბებული და ის არ გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას. უკვე იმ წინას პარლამენტში მე პარტიები გადაწყვეტენ რა ბლოკით, რა კონფიგურაციით, მარტო თუ ერთად მიიღებენ მონაწილეობას ამ არჩევნებში. მე თქვენ რეფერენდუმი ახსენეთ თავიდან და კიდევ ერთხელ ვიმეორებო, დიახ, ეს არჩევნები იქნება რეფერენდუმი, ყველამ უნდა. თუმცა ბატონო ნუგზარ, ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ 47%-ის აღებამ პირველ ტურში და 53%-იანი ბარიერის გადალახვა მესაკითხი დღის წესრიგიდან მოხსნა. არ ვიცი, მე როგორც მახსოვს, ისინი გამოსულები არიან საერთოდ ჩარლ მიშელის დოკუმენტიდან. მე ესე მახსოვს, იყო თავდასხმები პოლიტიკურ ოპონენტებზე და ჩვენს ევროპელ მედიატორებზეც და კარგად ვიცით, როგორც იქნა მოპოვებული ნებისმიერი მათი შედეგი. ის, რასაც ახლა აკეთებენ, მაგალითად, სამეგრელოში, როცა პირდაპირ თრგუნავენ, ცდილობენ დათრგუნონ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო შესანიშნავი კუთხის მოქალაქეები. ეს რას ნიშნავს? როდესაც იჭერენ ადამიანს, იარაღებს უდემენ, ლექსო რაფავა, ყველა მიცის, მე პირადად ვიცი, რომ ამ ადამიანს ჩაუდეს იარაღი და ხელყუმბარა ბავშვის საწოლის ქვეშ და ვინმეს უნდათ რომ დააჯერონ, რომ თავისი
შვილის საწოლის ქვეშ ინახავდა ხელყუმბარას, ან რუსლან შამახია, რომელიც მხოლოდ იმიტომ გადარჩა დაპატიმრებას, რომ სახლში არ იყო. ეს ხო ყველამ კარგად იცის, რომ ზიზღი, სიარული, აქეთ-იქით და ლანძღვა პოლიტიკური ოპონენტების, დაჭერა ადამიანების, რატო ხდება ეს? მათ რომ კონდეთ გამარჯვების იმედი, მათ რომ კონდეთ ხალხის მხარდაჭერა, გარწმუნებთ, რომ არაფერი არ იქნებოდა, არც არავის არ დაიჭერდნენ და შვიდად ჩაატარებდნენ კიდევაც კამპანიას. ბატონ ნუგზარ, ეს და ამიტომ გაყალბება არის მათი ახლა თავარი ხელკეტი ხალხის წინააღმდეგ და ვერ მოუგია ვერავის ხალხთან ბრძოლა. ბატონო ნუგზარ, დღეს ბათუმის აქციაზე ძალიან ბევრი განცხადებები მოვისმინეთ. საინტერესო არის, რას გულისხმობს თქვენი პარტია, როდესაც კონკრეტულ ოლქებში გამარჯვებას პირდაპირ უკავშირებს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას. ანუ როგორ უნდა მოახერხოთ ეს თუნდაც თქვა გარკვეულ ოლქებში გამარჯვების შემთხვევაში. ანუ რამდენად განიხილავთ, აქვე ამასაც კითხავთ, აქციებს და იგივე რევოლუციურ სცენარს, როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ. კავშირს რევოლუციურ სცენართან ვერ ვხედავ, რევოლუციური სცენარი რომ იყოს ახლა აქამდე რევოლუცია იქნებოდა ქუჩებში, მაგრამ ჩვენ მივდივართ არჩევნებზე და მიუხედავად გაყალბებების მრავალთვიანი პრაქტიკის და მრავალწლიანი პრაქტიკის, მაინც გვინდა რომ არჩევნების გზით მივიღოთ ის მხარდაჭერა, რომელიც ახლა ქართველი ხალხი ჩვენს მიმართ გამოთქვამს. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, ცხადია რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი, ცალკე აღნიშნვის ღირსი არის ის ცინიკური თავდასხმები, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ახლა ახორციელებს დაპატიმრებულ ადამიანზე, რომელიც 22 დღეა უკვე შიმშილობს და ეს მიანიშნებს მის ჰუმანურობაზე, უყვართ ეს სიტყვა ჰუმანურობა და მეც ამიტომ გამოვიყენე, რეალურად საქმე გვაქვს პოლიტიკურ ვენდეტასთან, პოლიტიკურ შურისძიებასთან, მას სამედიცინო მხარდაჭერის შესაძლებლობაც კი არ აქვს საქართველოს მესამე პრეზიდენტს, ამიტომ ეს არჩევნები, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, ადგილობრივი თვითმმართველობის ადგილებზე ვინ მოიგებს ამა თუ იმ მერის პოსტს, რა თქმა უნდა, პასუხისმგებს კიდევ მთავარ კითხვას, სრულდება თუ არა პოლიტიკური დევნა საქართველოში და რა თქმა უნდა, ეს იქნება ნიშანი, რომ პოლიტიკური დევნა სრულდება. ამიტომ ყველა ვინც წავა არჩევნებზე უნდა იცოდეს მან, რომ თავისი მიცემული ხმით შეუძლია დაიხსნას უკანონოდ დაპატიმრებული მიხეილ სააკაშვილი ციხიდან. ეს ასეა, მე კარგად არ მიყურებია ბათუმის აქციისთვის, ყველა გამოსვლისთვის, მაგრამ ვინც ამას ამბობდა, სულად სოლიდარული ვარ მათთან. ბატონ გზარ, აუცილებლად უნდა კითხოთ, ეს შეკითხვაც მინდა რომ დავსვა. რა არის იმის გარანტია, რომ კოალიციური მოდელი ნიკამელიას გამარჯვების შემთხვევაში იქნება შენარჩუნებული, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ უკვე დომინანტ ძალად ფაქტი არის, რომ მოიხსენიებენ უკვე ნაციონალურ მოძრაობას, მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლები და შეგვიძლია გავიხსენოთ თუნდაც იგივე ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდი, როდესაც კოალიციური ერთობა შეიძლება ასე ითქვას, რომ დაიშალა და ძირითადად ნაწილი ძალის, პოლიტიკური ძალის ჩამოშორდა პროცესებს, პოლიტიკურ პროცესებს ცხადია. პოლიტიკა არ არის ხო ზუსტი მეცნიერება, პოლიტიკაში ხდება ცვლილებები. მაგალითად, კახი კალაძე, რომელიც ახლა არის ქალაქ თბილისის მერი, 2008 წელს ხაზგასმით ვამბობ, პრეზიდენტ სააკაშვილის მხარდასაჭერად ჩემს გვერდით იჯდა და გულხრვალედ უჭერდა სააკაშვილის მხარს. ახლა ის არის ქართული ოცნების წარმომადგენლები. ამიტომ ახლა ვერავინ ვერ იტყვის, რომ რაღაც მუდმივი არსებობს პოლიტიკაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არსებობს ფუნდამენტური რისკები ჩვენი ქვეყნისათვის, საფრთხის შემცველი. ჩვენ ვართ პრაქტიკულად საერთაშორისო იზოლაციაში, იმიტომ რომ არც ერთი ქვეყანა არ აღიარებს იმ მეთოდებს, რაც გამოყენებული არის მიხეილ სააკაშვილის მიმართ, როგორც გახსოვთ, არც ერთმა ქვეყანამ არ გადმოსცა მიხეილ სააკაშვილი საქართველოს, იმიტომ რომ ის აღიარებული არის პოლიტიკურ დევნილად, წითელი ცირკულარით შეწყდა მასე დევნა. ამიტომ ეს რისკები არის ჩვენი ქვეყნის წინაშე, ასევე ვხედავთ ძარცვის სრულიად წარმოუდგენელ ფანტასტიკურ მასშტაბს, და ქართული ოცნების წევრები არაფერს აღარ აკეთებენ ახლა გარდა იმისა, რომ გაძარცვონ ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ამიტომ ეს პოლიტიკური პარტიები ერთიანდებიან სწორედ ამ პლატფორმაზე. რა იქნება შემდგომ, ამას გვაჩვენებს დრო. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს უნდა იყოს მრავალფეროვანი დემოკრატიის ქვეყანა, პოლიტიკური პარტიები უნდა იყვნენ ამ ქვეყანაში, უნდა იყოს კოალიციურობა, არ გამოურიცხავრო დამარცხების შემდეგ ქართული ოცნებაც, როგორც პოლიტიკური პარტია, დარჩეს პოლიტიკურ ასპარეზზე და მასთანაც იქნება თანამშრომლობა. ეს არის და ეს ახლა ყველაზე მთავარი ის არის, რომ უნდა შეეგუონ 9 წელი გავიდა
ქართველმა ხალხმა მათგან მიიღო მხოლოდ ტყუილი, მხოლოდ აფერისტობა და მხოლოდ ძარცვა. ახლა დიდი როდესაც მადლობა. დაკარგეს ეს მხარდაჭერა, უნდა შეეგუონ დამარცხებას. დიდი ეს არის მადლობა. და ეს. მადლობა ნაციონალური მოძრაობის დიდი მადლობა პოლიცაბჭოს წევრი ნუგზარ ცკლაური გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.